Շինական սակմետան մինիստրիս ոպիլ մուադգիլես շոտախի զանիշուլս, ուդիս ոպիլ դիրեկտորս լվան կարդավաս, դակ ուդիս դիրեկտորիս ոպիլ մուադգիլես վաժալ էլ ուաշուլս ատիմ ռոբաշե է պարդատ։ Կոալիցիա կարդուլիոցնեպիս Դիդի բրիտանետիս իստորի ուլի արջավանի դա ռեպերենդումի շեմտեք դևիտ կեմերոնիս պիրվելի շեխոդրը Եվրոպեն լիդերեպտան։ Համոլ ապարագեպամ իմ դինարեոպս լոնդոնսա դա բրյուսել շորիս։ Կայիզի արեպստուարա Սակարտոլոշի հայրիս դաբին զուրեպիս գամը խովելի ասիատասիդան որասոտ խմծ դա աթի ադամիանի իղուպեպա։ Անգարիշի Սայրտեշորիսո էներգետիկ ուլսա ագենտոս է գոտմիս, ռա մետոդոլոգի չատարդակ ուլևա, ռա գարեմո է բեպիգան Սաղամ շուտոպիս ես ոտիոց դատի է գադացեմիս նախուա, ոտիոց դատիս վեսբուկ գվերձը չէ գիձրիատ գադացեմիս մոսմենակի էվ մոտխմոցի դա տրամեծ է դերձր ադիությունովիս աշոլ է բիտմի մակացինց աձևար, ոտիոց դատի Սարդաշորիս ու էներգետիկ ուլիս ագենտոս անգարիշի Սակարտոլուշի հայերիս դաբին զուրեմի շեսախեմ դա գարիմուս դացույս ամինիստրոս պոզիթիա ուծիոց դա աչերի սապուծոլ զեացխադեպս։ Սարդաշորիս որգանիզացիարում հայերիս դաբին զուրեմի Արիս տուարա գատրուլիլի ռիսկի շեկնիս տուարաց վեմ դելտագած ու ավիսիչ է չերեբա ռեզերվիս դեպիցից, դա սաճիրուատուարա սակոնտրակտո սամցախուրի սիստեմազի գադասուլա։ Հատցրուլը բեպի սաճիրուեպ սակարտոլոշ է երագեպուլի Կոալիցիա կարտուլի ոտնեպիս լիդերեպիս ուկանոնում մոսմենեպիս սակմեզը ոտխծլիանի սասամարդլու գանխիլվի շեմտը գանաչենի գամուտանի լիաշինագան սակմետա մինիստրիս ոպիլի մոադգիլը շոտախիզանիշուլի շանտ աշսադա մեծ խրիարխիս տեկնիկիս դազիան է բաշի դայետոտ, բելա զակայից է դետալեպիտ։ Շոտեղ իզանիշուլի մանդատուրիս սամսախուրիս տանամշրոմ լեպմա սասամարդլո դարբասջի դահակավես։ Շինագան սակմետա մինիստրիս խոպիլի մուադգիլը գրեծոդաբուլի մատրոսովիս ծիխեշի ծելիցած դա ոտղթվես կահատարեպս Հատ շետարեպիտ մսուբուկ սաշճել սիտուալիսինևց։ Որիետաս տորմետիցլիս ամնիստիիտ խիզանիշուլս էկսիտու է մուակլ դա։ Սինես արպատ ինրոբաշի գատարեպուլի որիտվ է սաշճելիս նացիլիս մողթած Սխատի արով պոլիտիկ ուրատ մոտևիր է բուլիա, խելա սխա ամ սակմինդան շարալդգամ ույխանես, անալոգի ուրի սակմին, որդրում ձինե սակմեր ունել չեղ է, ուդա պիրատ ինպորմացիս գավուսկով խոտելի սակմին, խոտելի էրդից ամյարջ
2012 წლის არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე სურმავასათვის 150,000 ევროს გადაცემის, მისი მიმართვის ჩაწერა გავრცელების და ოცნების ლიდერების ფარული ჩანაწერების გავრცელების ეპიზოდზე პროკურატურა ხიზანიშვილის გამტყუნებას გაფლანგვის მუხლით ითხოვდა, რაც 7-დან 11 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ხიზანიშვილის ადვოკატს მძიმე მუხლში გამამართლებელი განაჩენი გამარჯვებად მიაჩნია, თუმცა მამუკა ჭაბაშვილი უფლებამოსილების გადამეტებაში გამამტყუნებელ განაჩენს არ ეთანხმება. ნახევრიან პატიმრობას კი მკაცრ სასჯელად მიიჩნევს. შესაბამისად განაჩენის გასაჩივრებას გეგმავს. საპატიმრო სასჯელი მოსალოდნელი იყო თავად ხიზანიშვილისთვის, რომელმაც კომენტარი განაჩენის გამოცხადებამდე რამდენიმე წუთით ადრე გააკეთა. მას შემდეგ, რაც ევროპის ადამიანთა უფლებათა საზღვრის სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება ვანომერებელებთან დაკავშირებით, მას შემდეგ განსაკუთრებით დაჩქარდა ამ პროცესის დასრულება. ეს იქნება დიდი ალბათობით საპატიმრო სასჯელი და ის პირდაპირ დაკავშირებული პოლიტიკურ დემონსტრაციასთან, რომელიც ბოლო წელია მიმდინარეობს ჩვენი გუნდის წევრების მიმართ. მადლობთ. დროებით. ის გარემოებები, რასაც პროკურატურა გვეუბნებოდა, რომ თვითონ შოთა ხიზანიშვილმა ჩაიდინა, რომც დადასტურდეს, იქ არ ჰქონდა გაფლანგვის მუხლი, ეს მძიმე მუხლი, რომელიც 7-დან 11 წლამდე პატიმრობას თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა, მოსამართლემ გაიზიარა ჩვენი ეს მოსაზრება, თუმცა არ დაგვეთანხმა იმაში, რომ საერთოდ დანაშაული არ იყო. განსხვავებით ხიზანიშვილისაგან, მოსამართლეს შესწორება არ შეუტანია სხვა განსაშელებისათვის პროკურატურის მიერ წარდგენილ მუხლებში. მოსამართლემ კუდის დირექტორის ყოფილი მოადგილე ვაჟა ლელუაშვილი კომპიუტერული ვირუსების უკანონოდ დამზადება გამოყენებაში და მეცხრე არხის ტვირთების დაზიანების ეპიზოდში გაამტყუნა და სამწლიანი პატიმრობა მიუსაჯა. კუდის ყოფილი უფროსი ლევან ქარდავაკი ბესარიონ სურმავას ეპიზოდზე უფლებამოსილების გადამეტების მუხლით გაამტყუნდა და წელიწადნახევრით პატიმრობა მიესაჯა. პროკურატურამ დასაბუთებ ბული ნაწილის გაცნობის შემდეგ შესაძლოა განაჩენი ხიზანიშვილის ნაწილში გაასაჩივროს. სასამართლო განხილვის დროს მთლიანად დადასტურდა ის დანაშაულებები, რაც მათ მიერ იქნა ჩადებული, ეს სისტემური დანაშაული. მათი მიზანი იყო, რათა არ უნდა დაჯდომოდათ არჩევნების გამარჯვება, ხოლო საშუალება იყო შანტაჟი, მოსყიდვა. პროკურატურის მტკიცებით 2011 წელს ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ ვაჟა ლელუაშვილის ორგანიზებით კუდმა შექმნა კომპიუტერული ვირუსი, რომლის საშუალებითაც ქართული ოცნების ლიდერების საუბრები უკანონოდ მოიპოვა. რა უქნა მე, წავიდი, წავიდე ბრუსელს. ეს ვინ არის? პროკურატურის მტკიცებით შანტაჟის მიზნით ლევან ქარდავამ სასტუმროს ნომერში ბესარიონ სურმავას პირადი ცხოვრების კადრები მოიპოვა, რის შემდეგაც ივანიშვილის დაცვის ყოფილი თანამშრომელი აიძულეს სპეცსამსახურებთან ეთანამშრომლა. ბრალდების მტკიცებით ხიზანიშვილის ორგანიზებით გავრცელდა სურმავას სახელით მაშინდელი ოპოზიციონერების ფარული ჩანაწერები და სურმავას მიმართვა, რომლის მიხედვითაც ფარულ ჩანაწერებს ივანიშვილის დავალებით მოიპოვებდნენ. ისინაც დავალებით ჩვენ უსაფრთხოების სამსახურს ევალებოდა ქართული ოცნების წევრების საუბრების ფარული მოსმენა. ყოფილი ოპოზიციის ლიდერების უკანონო მოსმენების საქმეზე კუდის და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნები 2012 წლის არჩევნებიდან თვენახევარში დააკავეს. რამდენიმე ბრალდებულს თანამშრომლობის საფუძველზე პროკურატურამ განრიდება გაუკეთა. ლევან ქარდავას, ვაჟა ლელუაშვილის და შოთა ხიზანიშვილის საქმე კი სასამართლოში 4 წელი იხილებოდა. მხარეებს დღევანდელი განაჩენის სამოტივაციო ნაწილი ორ კვირაში ჩაბარდებათ. მათ გასაჩივრებისათვის ერთთვიანი ვადა აქვთ. საქალაქო სასამართლოში ვამე ხაბულაშვილისა და კახაბერ დაბრუნდაშვილის დაკავებისა და ცემის ეპიზოდზე დათანხმდა. სასამართლო პროცესი გაიმართა. სხდომაზე ბრალდების მხარის მოწმე კახაბერ დაბრუნდაშვილი დაიკითხა, რომელმაც დეტალურად გაიხსენა მისი და ვამე ხაბულაშვილის დაკავებისა და წამების ფაქტი. მოწმის განცხადებით დაკავების შემდეგ ისინი ოქროყანის სასაფლაოს მიმართულები წაიყვანეს და სასტიკად ცემეს. მისი თქმით, მათ წამებასა და ცემაში უშუალოდ კუდის ყოფილი უფროსი დათანხმდა ოლეგ მელნიკოვი და გერონტი ალანია მონაწილეობდნენ. სხდომაზე ინციდენტიც მოხდა. დაცვის მხარის ადვოკატის კითხვებმა იმის თაობაზე, თუ რატომ არ მიმართეს დაზარალებულებმა დაკავების მომენტში პოლიციას, მოწმის გაღიზიანება გამოიწვია, რასაც მოწმე კახაბერ დაბრუნდაშვილსა და ადვოკატ მალხაზ ველიჯანაშვილს შორის შელაპარაკება მოხდა. მომდევნო სასამართლოს სხდომა კი 7 ივლისს გაიმართება. ხოლო და ხოლო შიშის გამო მოედაუდა ხერეთ ბატონს. საშუალებას არ გამოიწვია. მაშინ რა გაცხადებული, ხა რაღაც ისე ხარ, ძალიან დაბრუნებული გამოიყურებოდა. ზოგადად არ მიყურებოდა. მიგვიდებს ამ დროს, ხო? ხო, მაგრამ მე ვიყურებ, მიგვიდა რა, ეს პარტი გამოდო. თქვენ წინა პროცესზე მე ფაქტი ხე და მაშინ არანაირი ესეთი ემოციები არ გამოიჩინა. მე მიყურებ, მე ვიყურე, არა, მაგრამ ეხლა და ახლა ვაწევ.
მოწმის ჩვენება არ არის გასაზიარებელი, ვინაიდან სრულად ეწინააღმდეგება ჯერ კიდევ მეორე დაზარალებული ჩვენებას, ასევე იმ ფაქტობრივ გარემოს, რა საქმეში არის, ყველა იმ წერილობით კიცებულია, შესაძლოა ძალიან მარტივი იქნება. ამასთან დაკავშირებით ჩვენი შეფასება ის არის ტყუილი, არ დასტურდება არანაირი გარემო, შესაბამისად სასამართლომ ეს ჩვენება არ უნდა გაიზიაროს. სწორედ დავით ახალაიას მითითების საფუძველზე 2005 წლის ოქტომბრის თვეში გადაცებული იქნა თავისუფლების მოედნიდან და შემდგომ გადაყვანილი იქნა ოქროპანის სასაფლაოზე, სადაც გაფორცელდა ხსენებული დაზარალებულისა და მისი მეგობრის წამება უშუალოდ დავით ახალაიასა და მისი ჯგუფის წევრების მიერ. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება შესაბამის ბრძანებაზე თინახი დაშელის ხელმოწერის შემდეგ თავდაცვის სამინისტრო შენაერთებში გაწვევა სავალდებულო აღარ იქნება. პოლიტიკურ სპექტრში აზრთა სხვადასხვაობა. ირაკლი სესიაშვილი თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებას ნაჩქარებს უწოდებს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კი მსგავსი გადაწყვეტილების მიღებისას უწყებათა შორის ტექნიკური მომზადებაა საჭირო. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებისა და შეფასებებს ლიკა ალელიშვილი გაგაცნობთ პირდაპირ ეთერში. ლიკა, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება თინახი დაშელი პარლამენტის თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს პასუხობს და ამბობს, რომ ირაკლი სესიაშვილს ფილოსოფიური პრობლემა აქვს. ხიდაშელის კრიტიკას კრიტიკით პასუხობს სესიაშვილი და მინისტრის გადაწყვეტილებას ნაჩქარებს უწოდებს. თუმცა შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტებს განუცხადეს, რომ ხმაურიანი განცხადებების მიუხედავად ერთმანეთის საწინააღმდეგო არაფერი აქვთ. განსხვავებული პოზიციები არის, სწორედ იზალა, რა ჩვენ ვაფიქრებდით, რომ უკეთესი სისტემა გავაკეთეთ. ჩვენ უკვე 15 წელია გვიყვარს ერთმანეთი, ისე რომ ჩვენ სიყვარულში ვერ შეიტანთ. გავუქნათ ესეა, ესე იცის. სამაგეროდ საქმეს ერთად ვაკეთებ. კარგი, ماشي საზოგადოებას რა აქვს? და სესიაშულს აქვს ფილოსოფიური პრობლემა, ჩვენ გვაქვს ხედვების აბსოლუტური არათანხვედრა. სიტყვა არ ვიცი რა არის ამისთვის. მას მიაჩნია, რომ მონური შრომა 21 საუკუნეში ნორმალურია. მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის ნორმალური. ჩვენ ძალიან სხვადასხვა ხარეს ვდგავართ ამ ამბის გაგების. ამიტომ მისი პოზიცია ჩემთვის გასაგებია, ის აბსოლუტურად გულწრფელია, როდესაც გაბრაზებულია. ამიტომ მას არ ესმის, როგორ შეიძლება, რომ შვიდლარად არამუშავო ახალგაზრდა კაცი ყარაულში. ეს მას არ ესმის. ესე როგორც მე არ მესმის, რატომ არის ეს სწორი. ჩემთვის გაუგებარი იყო ქალონი მინისტრის ემოციური გამოსვლები, ელემენტალური კრიტიკა, რამდენადაც მე პირადად ვითხოვდი მხოლოდ იმას, რომ საკითხი უნდა იქნას განხილული, რამდენადაც არსებობს ასთა სხვადასხვაობა, ეს არის რთული საკითხი, მნიშვნელოვანი და ამასთან დაკავშირებით სამხრივი მიდგომები არ უნდა იყოს. თუ საუბარია შვიდლარზე, მაგალითად, როგორც ქალონმა მინისტრმა ახსენა, პირველ რიგში ეს მონური სამსახური კანონით დასჯადია და ასეთი რამ ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს. რაც შეეხება შვიდლარიან სამსახურს, ესეც ყველა ხედავთ, რომ პრობლემა არის, იმიტომ რომ სხვა უწყებებში რაც არიან წვევანდელები, მათ 70 ლარამდე აქვთ ხელფასი. საკითხზე პირველ კომენტარს აკეთებს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი. გაწვევის გაუქმების საკითხის ნატოს მოთხოვნებთან დაკავშირებას თინა ხიდაშელის არასწორ ინტერპრეტაციად მიიჩნევს. პრემიერი ფიქრობს, რომ მსგავს საკითხებს კარგი წინასწარი ტექნიკური მომზადება სჭირდება. თემას საგანგებო პრესკონფერენციით გამოეხმაურა პრეზიდენტის პრესპიკერი. გიორგი მარგველაშვილი თვლის, რომ თინა ხიდაშელის გადაწყვეტილებაზე კომენტარებმა შესაძლოა ქვეყნის ინტერესი დააზარალოს. ასეთი გადაწყვეტილებები არ მიიღება პრესკონფერენციებზე თუ პრესბრიფინგებზე. ეს არის ნორმალური ფორმატი, რომ როდესაც ხებულობა ასეთ გადაწყვეტილებას, უნდა იყოს მინიმუმ კარგი ტექნიკური მომზადება უწყებათა შორისი გავლილი. ამაზე იყო საუბარი და მე მგონია, რომ ეს გაუგებრობა უნდა ამოვწუროთ და თინასაც ალბათ ურჩევ, რომ ჯობია, რომ სამუშაო რეჟიმში გადავიდეთ ამ საკითხის გასარკვევად. პრეზიდენტის ადმინისტრაცია მეტ საჯარო კომენტარს ამ თემაზე აღარ გააკეთებს. გამომდინარე იქიდან, რომ უახლოეს მომავალში წინ არის ვარშავის სამიტი, რაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. სამიზე პრეზიდენტი მოგეხსენებათ თავდაცვის მინისტრთან ერთად მიემგზავრება და პრეზიდენტის აზრით ამ საკითხების საჯარო განხილვამ შესაძლოა დააზარალოს პირველ რიგში ქვეყნის ინტერესები. პრეზიდენტი თვლის, რომ ასეთ დროს სასურველია ყველა გამოვიდეს პირველ რიგში ქვეყნის ინტერესებიდან. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებას შეფასებები მოჰყვა მართულ გუნდსა და ოპოზიციაშიც.
მე მგონია რომ ეს არის აუცილებლად გადასადგმელი ნაბიჯი, ეს უნდა მომზადდეს და სწორედ თავდაცვის ministros და შესაბამისი უწყებების, სხვა უწყებების ჩართულობა ამ საქმეში იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვთვლი, რომ პრეზიდენტი, პარლამენტი, მთავრობა უნდა შეთანხმდეს იმ ბაზაზე, რომელმაც უნდა შემდეგ პროფესიული არმია გააჩინოს საქართველოში. მას მე ვფიქრობ, რომ აქ კონცეპტუალური საკითხია, დიახ, ვიღაცა საბჭოთა ჯარს უჭერს და საბჭოთა სისტემით აგებულ ჯარს უჭერს თვალს, ვიღაცა თანამდებობრივად თვლის, რომ მასთან ერთად უნდა ყოფილიყო ეს საკითხი განხილული. მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი მოგვარდება და მთავრობის კაბინეტში მოხდება ამ საკითხის დასრულება, ამას განხილვის დასრულება. პრემიერ-მინისტრი მთავრობის მეთაურია, პრეზიდენტი მთავარსარდალია და პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე საზედამხედველო ფუნქციის მატარებელია. აქ ყველაფერი გასაგებია, ეხა სად არის სიმართლე. შინაარსობრივ ნაწილში ვიდრე შევალთ, ფორმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მით უფრო რომ საქმე ეხება თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხს. თავდაცვის მინისტრმა გუშინ ჟურნალისტების თანდასწრებით ხელი მოაწერა ბრძანებას, რომლის მიხედვითაც თავდაცვის სამინისტროს შენაერთებში გაწვევა სავალდებულო აღარ იქნება. გმადლობთ, პირდაპირ ეთერში ლიკა ალელიშვილი საუბრობდა. სოციოლოგიური კვლევა, რომელსაც პოლიტიკური სპექტრის უმრავლესობა არენდობა, რუსავი ორის დაკვეთით კომპანია JFK-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგებით, ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას ხვალრომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, გამოკითხულთა თითქმის თანაბარი რაოდენობა მისცემდა ხმას. რესპუბლიკელმა ლევან ბერძენიშვილმა კვლევის შედეგს ორღობეში დაწერილი რიცხვები უწოდა. მართული პარტიის აღმასრულებელ მდივანს კი 2012 წლის ეგზიტ პოლები გაახსენდა. თამარ ციკლაური დეტალებით. თუ ჩავთვლით, რომ 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობთ, რომელ პარტიას მისცემდით ხმას? ეს არის კითხვა სოციოლოგიური კვლევიდან, რომელიც ტელეკომპანია რუსთავი ორმა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე გერმანულ ამერიკულ კომპანია JFK-ის დაუკვეთა. ამ კითხვის პასუხად გამოკითხული 2200 ადამიანიდან ქართულ ოცნებას ხმას 22.4% მისცემდა, მხოლოდ 1%-ით ნაკლები, ანუ 21.7% ნაციონალურ მოძრაობას, 7.8% პაატა ბურჭულაძის პარტიას, 6.2% თავისუფალ დემოკრატებს. დანარჩენი პარტიების მხარდამჭერთა რიცხვი კი 3%-ის ქვემოთ მოხვდა. მათ შორის რესპუბლიკურ პარტიას ამ გამოკითხვით მხოლოდ 0.6%-იანი მხარდაჭერა აქვს. საკმაოდ დიდია პროცენტულად იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებმაც ან კითხვაზე პასუხის გაცემა არ ისურვეს, ან ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ აქვთ. კვლევა, რომელიც დღეს გამოქვეყნდა, პოლიტიკური პარტიების უმრავლესობისთვის კრიტიკის საგნად იქცა. ოპოზიციური პარტია კი, რომელსაც კვლევის შედეგებთან კითხვები არ აქვს, ნაციონალური მოძრაობა. დარწმუნებული ვარ, რომ ოქტომბრის არჩევნებზე დადგება ის შედეგი, რომელსაც აჩვენებს კვლევები. კვლევები ძალიან მრავალმხრივია, მე არ ვიცნობ მეთოდიკას, მრავალი კომპანია ატარებს და ეს კვლევები კიდე ძალიან ბევრჯერ შეიცვლება. ჩვენ ხვდებით ყველანი მომსწრე იმისა, რომ წინა საარჩევნო კამპანიიდან ქვეყნის წინა პროვოკაციულ ან წინა დესტაბილიზაციის რეჟიმში გადაყვანა უნდათ. სხვა არაფერი ჰქვია იმ კვლევებს, ეგრეთ წოდებულს, რომელიც დადო რუსთავი ორმა. ეს არის манипулируებული კვლევა. ისო საერთაშორისო ამერიკულ, ინგლისურ, გერმანულ, ჩინურ, ამას არეთან მნიშვნელობა არ აქვს. შეუკვეთა რუსთავი ორმა, ან ნაციონალურ მოძრაობა მიიღო ნაციონალურ მოძრაობისთვის მისაღები რიცხვები. ორღობეში დაწერილი რიცხვებია. ოპოზიციური პარტიების უმრავლესობის მსგავსად ამ კვლევას არენდობიან მართველი გუნდის წევრები. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი კი კვლევის შედეგებზე საუბრისას 2012 წლის მოვლენებს იხსენებს. პრემიერ-მინისტრი კი დარწმუნებულია, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგები ამ კვლევისგან ბევრად განსხვავებული იქნება. ჩვენ ბევრი ასეთი კვლევა გვინახავს და გვინახავს ძალიან განსხვავებული შედეგები არჩევნებზე. ერთადერთი რაც შემიძლია თქვა, აბსოლუტური დარწმუნებით მინდა თქვა, რომ ქართული ოცნება ძალიან დიდი უპირატესობით გამოიმარჯვებს სამარჩევნებზე. ეს იქნება სავარაუდოდ 100-ზე მეტი ადგილი პარლამენტში. წინასწარი манипуляციები, ციფრებით, კვლევებით და ასე შემდეგ. ეს არის, მე მგონი, პოლიტიკური პროცესის შემადგენელი ნაწილი, მაგრამ ნაკლებად სანდოობის მატარებელი. განსაკუთრებით უკვლევას ატარებს ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ანგარიშვალდებულია კონკრეტულ პოლიტიკურ ჯგუფთან. JFK-ის სანდოების საკითხის დგას ბუნებრივია ჩქვეშ. გამომდინარე პირველ რიგში იქიდან, რომ 2012 წელს, სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის, ანუ ნაციონალური მოძრაობის არაპირდაპირ დაკვეთით, მაშინ ჩაატარა იგივე ორგანიზაციამ კვლევა, ეგზიტ პოლები და მაშინაც დაგვიდეს გაყალბებული შედეგები.
GFK-ის მიერ გამოქვეყნებული რეიტინგები საქართველოში ერთადერთი არ არის, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს კითხვებს უჩენს. ამ ორგანიზაციის სახელს უკავშირდება 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების პერიოდში საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ დაკვეთილი ეგზიტპოლები. ზუსტად 4 წლის წინ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა სწორედ GFK-ის დაუკვეთა კვლევა და შედეგად მიიღო რიცხვები, რომლებიც საბოლოოდ არჩევნების შედეგებისგან თითქმის 20%-ით განსხვავდებოდა. 2012 წელს GFK-ის მიერ დადებული კვლევის თანახმად, ამ მომრჩეველთა ხმები ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის ზუსტად ერთნაირად ნაწილდებოდა 33-33%. თუმცა უკვე რამდენიმე საათის შემდეგ ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ ოფიციალურ მონაცემებს ეს შედეგი თითქმის 20%-ით ასწდა. სწორედ მსგავსი გამოცდილებიდან გამომდინარე, ორგანიზაცია GFK-ის მიერ დადებული რეიტინგები კითხვებს უჩენს ანალიტიკოსებს. მნიშვნელოვანია ისევ თუ ვინ ატარებს საველე კვლევებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინ არის ადგილობრივი პარტნიორი, ოპერატორი, კომპანია, რომელიც უშუალოდ აწარმოებს გამოკითხვას რესპონდენტებს. დამკვეთი ცნობილია რუსთავიორი ბუნებრივი არის მხარე. ამდენად ბრენდ ამოფარებული კვლევა ჩემში რა თქმა უნდა არიწევს ნდობას. მახსოვს მეც ეგზიტპოლი იყო ჩატარებული და ესეთი შედეგი დადეს მაშინ, რომელიც მნიშვნელოვნად აცდენაში იყო რეალობასთან, ხო? Ну, ბუნებრივია ეს ეჭვი. დღესაც შეიძლება ესე იგი და ძალიან ლეგიტიმური ეჭვია ეს, რომელიც გამოვითქვა. მე დარწმუნებული ვარ, ყველა კვლევა, რომელიც კვალიფიციურად ტარდება, ამ შედეგს აცდენილია. გერმანულ ამერიკულმა ორგანიზაცია GFK-მ კვლევა რუსთავიორის დაკვეთით ჩაატარა, თუმცა ამ დრომდე არ არის ცნობილი, რომელ კომპანიას დაუკვეთა თავის მხრივ GFK-მ საველე სამუშაოები. დევიდ კემერონი ევროპელ ლიდერებთან რეფერენდუმის შემდეგ პირველ შეხვედრას მართავს. დიდი ბრიტანეთი ლისაბონის ხელშეკრულების 50-მეათე მუხლის ამოქმედებას არჩქარობს. ევროკავშირის ლიდერები კი ლონდონთან არაფორმალური მოლაპარაკების დაწყებაზე ამ დრომდე უარს აცხადებენ. ბრექსიტი არ არის ის სცენარი, რომელზეც ბრიუსელი ოცნებობდა, თუმცა ევროკავშირი მზად არის ბრიტანეთის გასვლის ოფიციალური პროცედურა დღესვე დაიწყოს, ამბობს დონალდ ტუსკი. ქეთი ჩოხელი თემის დეტალებით. ევროკავშირი მზად არის ბრიტანეთის გასვლის პროცედურა დღესვე დაიწყოს. ევროპელმა ლიდერებმა ბრიუსელსა და ლონდონ შორის ბრექსიტთან დაკავშირებით არაფორმალური წინასწარი მოლაპარაკებების დაწყების შესაძლებლობა გამორიცხეს. ევროკავშირი დიდი ბრიტანეთისგან ლისაბონის ხელშეკრულების 50-მეათე მუხლის ამოქმედებას ელოდება. ევროკავშირიდან გასვლის პროცესის ინიციატორი სწორედ ბრიტანეთის მთავრობა იყო. ყველამ უნდა გაითვალისწინოს, რომ არსებობს მხოლოდ ლეგალური გზა, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ასევე უნდა ვიყოთ მომთმენნი. ევროპა მზად არის განშორების პროცესი დღესვე დაიწყოს, ენთუზიაზმის გარეშე. ეს არ არის ის სცენარი, რომელზეც ვოცნებობდით. გერმანიის კანცლერი ლონდონს აფრთხილებს, რომ ევროკავშირიდან გასვლით ვალდებულებების გაუქმებასთან ერთად დიდი ბრიტანეთი პრივილეგიებსაც დაკარგავს. ევროკავშირი საკმარისად ძლიერია იმისათვის, რომ გადაიტანოს დიდი ბრიტანეთის გასვლა. საკმარისად ძლიერია, რომ გააგრძელოს განვითარება 27 წევრით და საკმარისად ძლიერია მსოფლიოში თავისი ინტერესების წარსადგენად. ვინც გადაწყვეტს ამ ოჯახის დატოვებას, არ უნდა ელოდოს, რომ გათავისუფდება ყველა ვალდებულებისგან და შეინარჩუნებს პრივილეგიებს. დევიდ კემერონი კი მიიჩნევს, რომ ევროკავშირიდან გასვლის ფორმალური პროცედურა დიდი ბრიტანეთის ახალმა პრემიერმა უნდა დაიწყოს, რომელსაც კონსერვატიული პარტია შემოდგომაზე აერჩევს. მე განმარტე, რომ დიდი ბრიტანეთი დატოვებს ევროკავშირს, თუმცა ეს პროცესი რაც შეიძლება კონსტრუქციული უნდა იყოს. იმის გამო, რომ ევროკავშირს ვტოვებთ, ევროპას ზურგი არ უნდა შევაქციოთ. ეს ქვეყნები ჩვენი მეგობრები, მოკავშირეები, პარტნიორები არიან. ვიმედოვნებ, რომ ჩვენ რაც შეიძლება მჭიდროდ ვითანამშრომლებთ ვაჭრობის, უსაფრთხოების სფეროებში. ევროპარლამენტი დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის ფორმალური პროცედურის დაუყოვნებლივ დაწყებას ითხოვს. შესაბამის რეზოლუციას საგანგებოს ხდომაზე 395 დეპუტატმა დაუჭირა მხარი. ბრექსიტის კამპანიის ხელმძღვანელს, გაერთიანებული სამეფოს დამოუკიდებლობის პარტიის წევრ ნაიჯელ ფარაჯს დღეს ევროპარლამენტში ულტრამემარჯვენე დეპუტატები მკუხარე ტაშით ჩაგდნენ. ევროკომისიის პრეზიდენტმა ჟან-კლოდ იუნკერმა კი გაკვირვება გამოხატა, თუ რატომ იმყოფებოდა ევროკავშირის დატოვების მსურველი ნაიჯელ ფარაჯი ევროპარლამენტში. თქვენი აპლოდისმენტები აქ უკანასკნელად ისმის. ძალიან დაკვირვებული ვარ, რომ აქ იმყოფებით. თქვენ ევროკავშირიდან გასვლისთვის იბრძოდით. ბრიტანელმა ხალხმა მხარი დაუჭირა გასვლას. მაშინ რატომ ხართ აქ? კემერონის შემდეგ ხვალ ბრიუსელში მოლაპარაკებებს შოტლანდიის პირველი მინისტრი გამართავს. ნიკოლა სტერჯენი ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებს შოტლანდიის ევროკავშირთან ურთიერთობების შესანარჩუნებლად. შოტლანდიის მოსახლეობის უმეტესობამ 23 ივნისის რეფერენდუმზე ევროკავშირში დარჩენას დაუჭირა მხარი.
საქართველოში ჰაერის დაბინძურების გამო ყოველი 100,000-დან 290,000 ადამიანი იღუპება. ამ დასკვნის ავტორი საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოა. რა მეთოდოლოგიით ჩატარდა კვლევა, რა გარემოებები განსაზღვრავს ჰაერის დაბინძურებას და არის თუ რა ქვეყანაში დაბინძურების ხარისხი საგანგაშო? გენოს იყმაშვილი დეტალებით. სოფლიო რეიტინგში საქართველო პირველ ადგილზეა ჰაერის დაბინძურების გამო სიკვდილიანობის მაჩვენებლით. ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს მიერ გამოქვეყნებული კვლევა. 265 გვერდიან ანგარიში წერია, რომ ჩვენთან ყოველი 100,000 ადამიანიდან 290 დაბინძურებული ჰაერის გამო იღუპება. ეს კი 3,720,400 კაციან მოსახლეობაში. წლის განმავლობაში სავარაუდოდ 10,789 გარდაცვალების შემთხვევას გულისხმობს. ეს არის ზუსტი სტატისტიკური მონაცემები, ეს არის გარკვეული მეთოდოლოგიით გაანგარიშებული რიცხვი. თუმცა ამ მონაცემებს საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტროში არ იზიარებენ. ატმოსფერული ჰაერის დაცვის სამსახურის მთავარი სპეციალისტი აცხადებს, რომ პრობლემას დათვლის მეთოდოლოგია წარმოადგენს. ნოე მეგრელიშვილის განმარტებით, საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტო ატმოსფეროში არსებულ ჰაერის მდგომარეობასა და შენობაში არსებულ ჰაერის მდგომარეობას აჯამებს და საერთო მაჩვენებელი გამოყავს. შენობაში არსებული ჰაერის მდგომარეობის შესწავლისას კი დიდი ყურადღება თამბაქოს გამონაბოლ ქსა და გასათბობად ან საჭმლის დასამზადებლად მყარი საწვავის, ანუ შეშის გამოყენებას ექცევა. ამ კუთხით კი ითვლება, რომ შეშას მოსახლეობის 46% მოიხმარს, ანუ სოფლად მცხოვრები მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა. გადაჭარბებულია, ანუ რეალობასთან სავარაუდოდ შორს დგას, რადგან საქართველოსთვის ის მიჩნეულია, რომ 46% მოსახლეობის მოიხმარს მყარსაწვავს, როცა რეგიონის ყველა დანარჩენ ქვეყანაში ეს პროცენტი 5%-ზე ნაკლებია, ეს მაჩვენებელი 5%-ზე ნაკლებია. შესაბამისად დასაზუსტებელია ეს მონაცემი და ეს ციფრიც, რომელიც დღეს გავრცელდა. 265 გვერდიანი კვლევის გამოქვეყნების მიუხედავად გარემოს დაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს მიერ დადებულ დასკვნაზე მსჯელობა შეუძლებელია, რადგან მასში არ წერია საბაზისო ინფორმაცია თავად კვლევის ჩატარების მეთოდოლოგიის შესახებ. ამიტომ სამინისტრომ არასამთავრობო ორგანიზაციას კითხვებით დღესვე მიმართა და პასუხსაც ელოდება. 2015-2016 წელს თუ შევაჯამებთ, ხო, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ჩვენ გვა გადაჭარბებები გარკვეულ კომპონენტებზე და ცირედი გადაჭარბებები გვაქვს მტრის გარდა, შემილია ასე ვთქვათ დავამშვიდო მოქალაქეები და ვუთხარ, რომ დღეს საქართველოში ჰაერი ნამდვილად ბევრად უკეთეს მდგომარეობაშია ვიდრე სხვა ქვეყნებში, რომლებმაც ასე ვთქვათ რეიტინგის უფრო ქვედა ნაწილში არიან განლაგებული. საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს მონაცემები არის დაახლოებითი და არასტატისტიკურად ზუსტი. ასეთია საქართველოს დაავადებათა კონტროლის ცენტრის შეფასება. ნია გიუაშვილი აცხადებს, რომ სააგენტო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის სავარაუდო მონაცემებს დაეყრდნობა, რომელიც თავის მხრივ ჩვენთან არსებულ გულ-სისხლძარღვთა დაავადებების, სივსივნური დაავადებებისა და რესპირატორული დაავადებების მაჩვენებლებს ეყრდნობა. სწორედ აქედან გამოითვალა 100,000 ადამიანში 290 ჰაერის დაბინძურების გამო გარდაცვლილი. ყველა ეს მონაცემი საყურადღებოა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი სამუშაოები ტარდება. საქართველოს ექნება შესაძლებლობა უახლოეს მომავალში, რომ იმავე მეთოდოლოგიების გამოყენებით თვითონ გააკეთოს ასეთი კვლევები და მათ შორის გაუზიაროს საერთაშორისო ორგანიზაციებს. კვლევის მიხედვით საქართველოში შენობა ნაგებობებში ჰაერის დაბინძურების ძირითად მიზეზად თუ შეშაა მიჩნეული, ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების მთავარ მიზეზს ავტოტრანსპორტი წარმოადგენს. ამის პრევენცია კი ქვეყნის მეთაურს საწვავის კონტროლთან ერთად ტრანსპორტის დეკდათვალიერების შემოღება მიაჩნია. ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა აუცილებლად აღვადგინოთ, მაგრამ საუკეთესო ევროპული პრაქტიკით. ჩვენ გვაქვს გეგმები, რომ მოვიწვიოთ საერთაშორისო კომპანიები, რათა სწორი სისტემა ჩამოვაყალიბოთ, გამოვრიცხოთ საერთოდ კორუფცია ამ სისტემაში და იყოს ხელმისაწვდომი, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ დღეს ჩვენი ბავშვები ავადდებიან და ბავშვთა ასაკში არის სიმსივნის მაჩვენებელი ძალიან მაღალი საქართველოში. საქართველოში ავტოტრანსპორტის ტექნიკური დათვალიერება 2017 წლის ბოლოს უნდა ამოქმედდეს. მანამდე კი ჯანდაცვის სამინისტრო კვლევის ავტორ საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოსგან კვლევის მეთოდოლოგიაზე პასუხს ელოდება.
თავისუფლება ჯარისკაცებს კამპანია ამ სახელწოდებით რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართა. თავისუფალი დემოკრატების მიერ ორგანიზებული კამპანია ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეზე დაკავებულთა მხარდასაჭერად ჩატარდა. პარტიის ლიდერები მოსახლეობას პეტიციაზე ხელმოწერისკენ მოუწოდებდნენ. თავისუფალი დემოკრატების ხელმოწერების შეგროვების შემდეგ საქმეზე დაკავებული პირები შეწყალების მოთხოვნით პრეზიდენტისთვის მიმართვას გეგმავენ. ყველა ქალაქში, არა მარტო თბილისში, ყველა დიდ ქალაქში ჩვენი წარმომადგენლები, აქტივისტები შეეცდებიან ესეთ ხელმოწერები მოაგროვონ და მე დარწმუნებული ვარო, სიმართლე დადგინდება, სამართლიანობა აღდგება და ეს ხუთი უდანაშაულო ადამიანი დაუბრუნდება ოჯახებს, დაუბრუნდება თავის აყვარელ საქმეს და გააგრძელებს ქვეყნის სამსახურს. ხელი მოვაწერე უდანაშაულო ჯარისკაცების განთავისუფლებაზე, რადგან ის ბიჭები ნამდვილად უდანაშაულები არიან ჩემი აზრით და ნამდვილად თავისუფლებას იმსახურებენ, რა ვიცი, ძალიან გული მტკივა მათზე. ნაციონალურმა მოძრაობამ ეკონომიკური სამოქმედო გეგმის პრეზენტაცია გამართა. პარტიის ლიდერთა განცხადებით, მათი სამოქმედო გეგმის ძირითადი აქცენტი ეკონომიკაზე, დასაქმებაზე, განათლებასა და სოციალური დაცვის სისტემაზე გაკეთდება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საგადასახადო ინიციატივით გამოდის 2017 წლიდან. საშემოსავლო გადასახადი 15%-ამდე შემცირდეს, 99000 ლარამდე ბრუნვის ბიზნესი კი მიკრობიზნესად ჩაითვლება და არ დაიბეგრება. პარტია მოსახლეობას ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, ასევე პენსიისა და მასწავლებელთა ანაზღაურების ზრდას და სოციალური დახმარების აღდგენას პირდება. ეს არის პროგრამა, რომელიც არის აგებული ლიბერალიზაციის ახალტალღაზე, სადაც გათვალისწინებულია მნიშვნელოვანი ცვლილება საგადასახადო სფეროში, შემცირდება როგორც ადმინისტრაციული, ასევე საგადასახადო ტვირთი. ბიზნესისა განსაკუთრებულ მდგომარეობაში იქნება მცირე და საშუალო ბიზნესი, სადაც უნდა შეიქმნას სწრაფად პირველ რიგში სამუშაო ადგილები. ეს გამოიწვევს უმუშევრობის შემცირებას, დასაქმების ზრდას, გამოიწვევს ქვეყნის მართვის დებიუროკრატიზაციას. დაახლოებით 1 მილიარდი დაიზოგება ბიუჯეტიდან და დარჩება ბიზნეს, რომელიც შემდეგ მიცემს ეკონომიკურ ზრდას და დასაქმებას. ყველაზე პირველი, რასაც ჩვენ ვამბობთ, არის ის, რომ ეკონომიკის წინსვლა უზრუნველყოფს მეტ შემოსავალს ბიუჯეტში და მეტი შემოსავალი, თუ კი ის სწორად იქნება გადანაწილებული, უზრუნველყოფს იმას, რომ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე 2016 წლის ნოემბრიდან პენსია, ასაკობრივი პენსია, აგრეთვე მკვეთრად გამოხატული შესხუდული შესაძლებლობების მქონე პირების პენსია 50 ლარით გაიზარდოს. მეორე ძირეული საკითხი არის საარსებო შემწეობების სისტემის მოწესრიგება, იმიტომ რომ 10000-ობით ადამიანი სრულიად უსამართლოდ დარჩა შემწეობის გარეშე. ჩვენ გავზრდით სასკოლო ვაუჩერს, იმიტომ რომ მეტი ფული უნდა წავიდეს განათლებაში. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობამ ჩატარებული აუდიტის შედეგები გაასაჯაროვა. გაირკვა, რომ ფეხბურთის ფედერაციის ყოფილი ხელმძღვანელობის ქმედებების შედეგად ფედერაციაში საბიუჯეტო დეფიციტის საერთო რაოდენობა ამ დროისთვის არსებული მდგომარეობით 16.785.600 ლარი შეადგინა. აქედან დავალიანებათ 11.785.000 წინასწარ გახარჯული თანხა კი 5.600.000 ლარი იყო. ამის შესახებ ფედერაციის ხელმძღვანელებმა ფედერაციის 26-ე ყრილობაზე ისაუბრეს. ყრილობას პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტის წევრი დავით ლორთქიფანიძე ესწრებოდა, რომელმაც ფედერაციის ყოფილი ხელმძღვანელობა კორუფციაში დაადანაშაულა. მიზნობრიობის დარღვევით დახარჯული თანხების შესახებ რომ ვისაუბროთ, ეს იყო სუპერთასის ბილეთების რეალიზაციიდან ჩვენ ქონა ვალდებულება 480000 ევრო UEFA-სთვის გადაგვეხადა, რაც იმ დროისთვის, ანუ აგვისტოში ჩატარებული ღონისძიების შემდეგ არ მომხდარა. შესაბამისად UEFA-ს მიმართ დავალიანება გარდა 1.5 მილიონ ევროსა, რომელიც ეს ხის სახით იყო აღებული, შესაბამისად მიზნობრიობის დარღვევის გამო 2 მილიონამდე გაიზარდა აუდიტი, რომელიც სექტემბრის თვეში აპირებს ჩვენ შემოწმებას. მათ უკვე შესაბამისი წერილი შევატყობინეთ ამ მიზნობრიობის დარღვევის შესახებ და ახლა მიმდინარეობს მოლაპარაკება. ეს არის ის ვალდებულებები, რაც დღეს ფეხბურთის ფედერაციასა მომდენო წლებში უნებლივია ჩვენთვის იქნება პრობლემატური, იმიტომ რომ ის თანხები, რომლებიც ჩვენ უნდა მიგვეღო, წლების წინ იყო მიღებული, ათვისებული იყო, რაც უნებლივია ჩვენ გვაკლდება და რაც ხერს გვიშლის. მაგრამ მიუხედავად ამისა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ იცით, რომ ჩვენ ამ ბოლო 8-9 თვის განმავლობაში უამრავი პროექტი დავიწყე. საუბარი როდესაც მილიონებზეა და როდესაც ეს მილიონები არის ელემენტარულად გამქრალი, მაშინ როდესაც ამის უკან დგას ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფი ქართული ფეხბურთი, ასეთ პირობებში ფეხბურთი ვერ განვითარდებოდა და კარგია, რომ ფედერაციის მენეჯმენტი შეიცვალა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, სამართლებრივად ამ საქმეს უნდა მიეცეს შეფასება.
Արդգենի 2016 ռեգիոնული տուրնետի գայիխսնա պեստիվալիս պիրոլի խոնիսիեբը բոլնիսիս ռայոնշի գայի մարդաց ադաց մոյցղո պոլկլորուլի անսապլեբիս կոնցերտեպի կարդուլի ռեծույս Բոլնիսիս ռայոնիս ծենտրշի դղես գանսակութրովուլա դեմսատ է բոտնեն։ Երով նուլի կուլտորիս պոպուլարիսացի ես թույս շեկմնիլմա, ուկա տրադիցիատ գծելումա, պեստիվալմա, արդգինմա, ռեգիոնուլի տուրնե ամջերատ բոլնիսի դան դայիցխոմ։ Բովնիսի առասույց հարճագույթ արեպիա, ովտույս բովնիսի չամոտի ոդար ուղուս ստանարջենի սխա ռեգիոնի, մագրամ այակ ադգիլզ է, գիտե սխա գանց դարիս, ռատգան ախոլո օպիսոպլեպի, ռայոնեպի, ռեգիոնեպի, ռոտսես խոլանի էրթատ տավսիղրիան, տավիանդ ադգիլաս արիան, խո հաղացը մետ էիսի ուարվուլից, մետ էիսի թամամիտ գացնոբեն ուելապերսի իմաս ռացմացույս զրիրպասի է. Պեստիվալիս պիրուալի ղոնիսցիեպեպի բոլնիսիս ռայոնիս կուլտուրիս պարգշի գայի մարդա։ ղոնիսցիեպա ղիաց սիսկոշ, ադգիլոբրիու մունիցիպալիտեջի շեկմնիլի կարդուլի ռեծույսադը թանամեդրով է խելոնեբիս նիմուշեպիս Չսեզլեբելի իղո ադգիլուբրույի ծարմոյպիս խույնիսետը խոյլիս դագեն ունեպաց։ Սես ադեմ թվիշի թու միտոտիտ հեգենևշի գատ մեիտանես ախոստա չենիսաս։ Հանսպորտի դեպասի յոլի երիտա։ Սաչվենեբելից արմոտգենը գամերտես չավ պարոսնեպմա, ռոմլեպիս դապուզնեպիս գիտան պեստիվալիս ուսրելի մոնեցիլ է բիարի ենդա կարտուլի սարբ ձլո խելունեպիս պոպուլարիզեցիաս արդգինիս դախմարեպից կարտուլուս խոտես Արշեիցլեպա կուլտուրա, տրադիցիա, իխոս գաղինուլի, իխոս մուզեումշի մխոլոտ դադեպուլի դա մաս տուերի էդևոտ ես, իսունդա իխոս ծոցխալի, ունդա ծոցխլով դես խալխշի, դաս տորե դամասեմ սախուրեպա, Արդգենիս պիրուելի կոնցերտի բոլնիշի պեստիվոլի սուցրելմա մոնեցի լեպ մականակրծես, ճգուպի պրանիսը դա ռեգիոնիս կոնցերտի գույան սաղամում դկարծելդա։ Ուգ է ասակշի է, ես է ռոտքվատ ծամետիցելի առարիսոտ դիդի պեստիվոլիստույ Ասերոն ծելս ուգի արդգենիս մոգզավորուբաշի ու էլիտ սխադասխա խալս ախալի պրոգրամիտրա։ Հավից գանցխովա, իդիալուրի սիմշվիտ է ուլամազես խոպիլա, բոլնիսի նամդյոլատ արվիցոդի պիրոլատուար մեզտար, հավից Արդգինիս շեմդեկի ռեգիոնուլի տուրնեպ իրույլ իվլիս սուրեմշի գային մարդեպա ռիս շեմդեկաց աջարաշի գադային ասրեպս։ Պեստիվալիս դասկուլիս նացիլսկի տրադիցի ուլոտ պիլիսիս ատնուգրապի ուլի մուզեումի ումաս պինձրեպս։ Ախլա ռեկլամա ռեկլամի շեմդը գարիս թուարը կվեղանաշի դաբին ձուրեպիս խարիս խիսագան գաշուգարիմուս էրոնուրիս ագենտոս ուպրոսի ոտ